მოგესალმებით. ეთერშია გადაცემა ინტერვიუ, რომელსაც მე სალომე ასათიანი ვუძღვები. ეს გადაცემა გახლავთ რადიო თავისუფლების და საზოგადოებრივი მაუწყებლის ერთობლივი პროექტი. დღეს განსაკუთრებული გადაცემა გვაქვს. ჩვენი სტუმარია ლისა უოლპე, ამერიკელი მსახიობი, რეჟისორი, აქტივისტი, რომელიც 1993 წლიდან ხელმძღვანელობს ლოს-ანჯელესის ქალთა შექსპირის დასს. ლისა უოლპე ამ დღეებში პრაღას სტუმრობდა მონოსპექტაკლით შექსპირი და გენდერის ალქიმია. უოლპე ამავე დროს აქტივისტია, თავისი შემოქმედებით ცდილობს ხელი შეუწყოს გენდერული ჩარჩოებიდან გათავისუფლებას და ამ მონოსპექტაკლით გვიყვება თავისი ოჯახის გამოცდილებაზე, რომელიც უკავშირდება ომს, ჰოლოკოსტს, გენდერულ ძალადობას, თვითმკვლელობის აქტებს და სასოწარკვეთას. რას გვეუბნება შექსპირი, გვიანდელი რენესანსის სულისკვეთების გამომხატველი თუ მოდერნულობის წინა პერიოდის უდიდესი ძეგლების ავტორი თანამედროვე ცხოვრებაზე, პოლიტიკაზე, ძალაუფლებაზე. რამდენად აქტუალურია მისი პერსონაჟების გენდერული ფუნქციები თუ როლები დღევანდელ დღეს და რას აძლევს ქალ მსახიობს მამაკაცის არქეტიპული პერსონაჟების შესრულება. ამ და სხვა საკითხებზე ვესაუბრებით ჩვენ სტუმარს ლისა უოლპეს. ლისა უოლპე, ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან სტუმრობისთვის. ეს ჩემთვის პატივია. საუბარი მინდა დავიწყოთ ძალიან ზოგადი და თქვენთვის ალბათ ნაცნობი შეკითხვით. თქვენ 1993 წელს დააარსეთ ლოს-ანჯელესის შექსპირის ქალთა დასი, რომელმაც დიდი აღიარება და წარმატება მოიპოვა. თქვენი მიზანი იყო პროფესიულ სცენაზე შექსპირის პიესების დადგმა მხოლოდ ქალებისგან შემდგარი კოლექტივის მიერ. რატომ შექსპირი, რატომ მხოლოდ ქალები და ზოგადად რა მიზანს ისახავდით ამ ყველაფრით? What's it all about? შექსპირი იმიტომ, რომ ის ინგლისური ენის საგანძურია. ესაა საუკეთესო მწერლობა, რომელსაც კი გავცნობი ვარ. მხოლოდ ქალები კი იმიტომ, რომ თავდაპირველად შექსპირის დასი მხოლოდ მამაკაცებისგან შედგებოდა. ქალებს არ ჰქონდათ უფლება ეწერათ ან ეთამაშათ საჯარო სცენებისათვის. გვინდოდა შეგვექმნა მულტიკულტურული დასი. ამერიკის მოსახლეობის თითქმის ნახევარი არათეთრკანიანია და გვინდოდა ყველას მისცემოდა საშუალება თავისი ხმა გაეჟღერებინა სცენაზე და მსოფლიოში. შექსპირი ალბათ ესპანელ მიგელ დე სერვანტესთან ერთად ევროპის ლიტერატურის საკვანძო ბუმბერას ფიგურად ითვლება. წელს მსოფლიო მათ განსაკუთრებით ხშირად იხსენებს. წყაროების თანახმად ისინი ზუსტად 4 საუკუნის წინ, 1616 წელს თითქმის ერთდროულად გარდაიცვალნენ. აღიარებული ჭეშმარიტებაა, რომ შექსპირი დროის მიღმაა, მისი შემოქმედება და ტექსტები ყველა დროში აქტუალურია. თუმცა ამავე დროს შექსპირი კონკრეტული კონტექსტის ნაყოფიც არის. ელისაბედისეული ეპოქის, გვიანდელი რენესანსის თუ მოდერნულობის ეპოქის დადგომის სულისკვეთების ნაყოფი. და ცხადია, თუ საუბარი გენდერულ ასპექტებზეა, მისი შემოქმედება ირეკლავს სწორედ იმ დროის როლებს თუ ფუნქციებს. რისი თქმა შეუძლია შექსპირს გენდერზე, ქალთა და მამაკაცთა საზოგადოებრივ როლებზე დღეს, როცა ფემინისტური ბრძოლა უკვე საუკუნეებს ითვლის, ხოლო დასავლეთის აკადემიურ წრეებში გენდერისა თუ სექსუალობის შესწავლის პრაქტიკა 10 წლეულებს. პირველ რიგში გავიხსენოთ, რომ ამ პიესებისთვის ფულს დედოფალი ელისაბედი იხდიდა. საოცრად ჭკვიანი ქალი, რომელიც უდიდეს ძალაუფლებას ფლობდა. და მის ყურს ისეთი პიესები სიამოვნებდა, რომლებშიც ადამიანის კომპლექსურობა გენდერულ ჩარჩოებს მიღმა ანაჩვენები. დედოფალი ელისაბედი თავად ახდენდა საკუთარი თავის რეპრეზენტაციას, რომ ის სქესის მიღმა იყო. ხოლო მხოლოდ მამაკაცების დასი, რომელიც ამ პიესებს პირველად დგამდა, იკვლევდა გენდერს და სოციალურ პოლიტიკურ ძალაუფლებას, როგორც კაცის, ისე ქალის პერსპექტივებიდან. და დიახ, ეს დღესაც აქტუალურია. ამერიკის შეერთებული შტატების თეატრებში გაყიდული ბილეთების 68% ქალებზე მოდის. დღეს საშუალება გვაქვს შექსპირი რევოლუციური ფორმებით დავდგათ. და ვფიქრობ, პოეზია, ფილოსოფია, პოლიტიკა უფრო საინტერესოა, ვიდრე მაგალითად ტვიტერზე დაწერილი მესიჯი. კომუნიკაცია დღეს დიდწილად დაყვანილია Facebook-ის თუ Twitter-ის 140 ნიშნიან პოსტებამდე. და ამგვარ კომუნიკაციას ძალიან ამდიდრებს 60 სიტყვისგან შემდგარი წინადადება. ან შენი გულისცემის რიტმი, რომელსაც პოეზია ირეკლავს. საშუალება ადამიანებთან უშუალოდ ურთიერთობდე, აზრებით, ემოციებით, ჟესტებით ამყარებდე კომუნიკაციას და ამას აკეთებდე ამ ბრწყინვალე პოეზიის მეშვეობით დღესაც ძალიან მნიშვნელოვანია. ყველასთვის, მათ შორის ქალებისათვის. ისევე როგორც არაჰეტეროსექსუალი თუ ტრანს ჯგუფებისთვის.
characters or plays or texts that feminists would find problematic. და მაინც შექსპირთან გვხვდება არაერთი პერსონაჟი თუ ტექსტი, რომლებიც შესაძლოა პრობლემური იყოს ფემინისტური პერსპექტივიდან. ერთ-ერთი ყველაზე ნათელი მაგალითია ჭირვეულის მორჯულება, სადაც თავნება და ჯიუდ ქალს, კატარინას, მოარჯულებენ და გადააქცევენ მორჩილ პატარძლად, თუ მეუღლედ. გარდა ამისა გვხვდება არაერთი განსაზღვრება იმისა, თუ რა არის მამაკაცური და რა არის ქალური, როგორი უნდა იყოს კაცი და როგორი ქალი. ლედი მაკბეტი, როცა გადაწყვეტს, რომ ქმარს უნდა გაჰყვეს ძალაუფლებისთვის ბრძოლაში, ლოცულობს. მოდით სულნო, ბნელ განზრახვათა ჩამგონებელნო, განმაშორეთ ეს ჩემი სქესი. ამავსეთ მკაცრის ავკაცობით თავით ფეხამდე. რითაც ამბობს, რომ ქალს არ უნდა ახასიათებდეს სისასტიკე და ბნელი ზრახვები. ჰამლეტში ლაერტი, როცა თავისი დის ოფელიას დახრჩობის ამბავს შეიტყობს და მას დაიტირებს, იქვე ამბობს, რომ ცრემლის დაფრქვევის შემდეგ ის კვლავ ვაჟკაცად იქცევა. ანუ ტირილი არ არის კაცისთვის შესაფერისი საქციელი. ერთი მხრივ, ნამდვილად შექსპირის ტექსტებშიც და მის დასშიც გვხვდება გენდერული კომპლექსურობა. კაცები ასრულებდნენ ქალების როლებს, პიესებში ქალები გადაიქცეოდნენ კაცებად, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თუმცა ამგვარ მკაცრ გამიჯვნასაც ვაწყდებით. So on and so forth, but also we have these cases where it's supposed to be strictly delimited. First of all, in London at the time, in the town, უნდა გავიხსენოთ, რომ ლონდონში საკუთრივ ქალაქში იმ დროს ძალიან ხშირი იყო გენდერთა შორისი ექსპერიმენტები. საზოგადოებას გულისხმობ. ისი არ იყო, რომ აბსოლუტურად ყველა უპრობლემოდ ირგებდა გენდერულ როლს და მხოლოდ სცენაზე ჩადიოდა სიკიჟეებს. სცენა იმას ირეკლავდა, რაც ქალაქში ხდებოდა. მაგალითად, ანტონიუსი და კლეოპატრა თავიანთ ეპოქაში 1000-ობით წლის წინ ქუჩაში ერთმანეთის ტანსაცმელს ირგებდნენ ხოლმე. ჭირვეულის მორჯულება 5-ჯერ მაქვს დადგმული. აქედან 3-ჯერ მხოლოდ ქალთა დასში. და ჩემთვის პირველ რიგში ის არის საინტერესო, რასაც მამაკაცი პერსონაჟი პეტრუჩიო გაიაზრებს ამ ტექსტში. სწორხაზოვან დადგმაში შესაძლოა მხოლოდ ქალების დამორჩილების ასპექტი იკვეთებოდეს. ან როცა მხოლოდ სხეულებს უყურებ მამაკაცის სხეულს, რომელიც ბევრად დიდი და ძლიერია ქალისაზე, მარტივად იტყვი, რომ ძალაუფლება აქვს კაცს და არა ქალს. მაგრამ ამ ტექსტში ურთიერთობის განვითარებაში სხვა საინტერესო პერსპექტივებიც იკვეთება. რაც უნდა იყოს, ცხადია, რომ საქმე უსამართლობასთან გვაქვს. ქალს აიძულებენ შესცივდეს, შიოდეს, მას არ სცემენ, რაც იმ დროისთვის პროგრესული რამ იყო. დიახ, ეს დამთრგუნველი პიესაა, მაგრამ მისი დადგმა სხვადასხვა ფორმითაა შესაძლებელი. რაც შეეხება ლედი მაკბეტს და ფრაზას განმაშორეთ ეს ჩემი სქესი, არსებობს ვარაუდი, რომ მაკბეტი იყო პირველი პიესა, რომელიც მეფე ჯეიმსისთვის დაიწერა. ის ბისექსუალი იყო და სხვათა შორის ქალთმოძულეც. ჯეიმსის დროს 1000-ობით ქალი დაწვეს ცოცხლად, ჯადოქრობის ბრალდებით. მას ეშინოდა ქალების და ეს პიესა სავარაუდოდ მას უფრო მოეწონებოდა ვიდრე დედოფალ ელისაბედს. ყოველთვის მნიშვნელოვანია ვითვალისწინებდეთ, ვინ გადაიხადა ფული პიესებისთვის და რა მოსაზრებების გავრცელება უნდოდა მას საზოგადოებაში, მაგალითად ქალების მიმართ. and what did they want people to think about the female sex? Do you think in that როგორ ფიქრობთ, წინა ეპოქებში უფრო მეტი ღიაობა და მიმღებლობა იყო სქესთა კომპლექსურობის, გენდერული ექსპერიმენტების მიმართ, სცენაზე იქნებოდა ეს თუ სოციუმში. ტრანსვესტიზმს ხომ ძალიან მდიდარი თეატრის ისტორიისგან განუყოფელი ტრადიცია აქვს. როგორ აღიქვამს აუდიტორია ამას ახლა და არის თუ არა განსხვავება აღქმაში მაშინ, როცა კაცი თამაშობს ქალის როლს და პირიქით. I think the fear is that if women were to work with women on this kind of empowerment, they would all become lesbians. Do you know? And the fear is that if men show their feminine side, they are then gay. And შიში ალბათ ყოველთვის მსგავსია, რომ თუ ქალები ქალებთან მუშაობენ და ერთმანეთს აძლიერებენ, ისინი ლესბოსელები გახდებიან. და თუ მამაკაცი ქალურ მხარეს აჩვენებს, ის ამით გეი გახდება. და ყოველივე ეს აღიქმება შეტევად ერის მასკულინურობაზე თუ ფემინურობაზე. შექსპირის პერიოდშიც იყო ასეთი თავდასხმები პურიტანების მხრიდან, როცა მათ თეატრები დახურეს. მსახიობისგან იმის გამბედაობა ესაუბრა ღმერთზე, გენდერზე, პოლიტიკაზე, გასცდენოდა სამყაროს პურიტანული აღქმის ჩარჩოებს ხიფათად აღიქმებოდა. და მაინც მათ თავიანთ თეატრს დაარქვეს გლობუსი. მაშინ როცა მხოლოდ 10 წლეული თუ იქნებოდა გასული, მას მერე რაც გაიგეს, რომ დედამიწა ბრტყელი არ იყო. ისინი სიახლეს შეხაროდნენ, უხაროდათ სხვა კულტურების ადამიანთა გაცნობა. ოტელო დაწერეს ძალიან მალე მას შემდეგ, რაც ლონდონში მაროკოს ელჩი ჩავიდა. რაც მეტია მოგზაურობა და იდეების გაცვლა-გამოცვლა, მით უფრო მეტ მნიშვნელოვან საკითხზე შეუძლია დრამატურგს ლაპარაკი. შექსპირის გვიანდელი პიესები ასახავს პოლიტიკური პროცესით სასოწარკვეთას. კორიოლანუსი, ტიმონათენელი, უფრო ადრეულ ტექსტებში გვხვდება სიყვარული, გართობა, კომედია. Coriolanus in Timon of Athens, the hopelessness of politics. And in the early plays, you're looking at romance and entertainment and comedy.
აუდიტორიის აღქმას რაც შეეხება, როცა კაცები თამაშობენ ქალებს, ეს ხშირად კომედიაა ხოლმე. ისინი ხუმრობენ. ეს ძალაუფლება რომ არ მქონდეს, მე შეიძლებოდა ყოფილიყავი გაბრანჯული, ხელებით ასეთ ჟესტებს გავაკეთებდი, ასე სექსუალურად ვიმოძრავებდი. მე ჩემი ძალაუფლება და მამაკაცურობა მაქვს, მაგრამ ამავე დროს შემიძლია ქალის პაროდიაც გავაკეთო. ცოტა ვერცხლის სამკაული, ცოტა წამწამების ტუში, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ხოლო როცა ქალები თამაშობენ კაცებს, საქმე ხშირად ძალაუფლებასთან გვაქვს. რომ შემეძლოს პირდაპირ გითხრა, როგორი გაბრაზებული ვარ, გეტყოდი. რომ შემეძლოს პირდაპირ გითხრა, როგორ მინდა სამყარო შეიცვალოს, გეტყოდი. მაგრამ ქალებს როგორც წესი არაპირდაპირობა მოეთხოვებათ. ღიმილი, სხეულის არაბუნებრივი მოძრაობები, თავიანთი სივრცის დათმობა. ამ სივრცეს ხშირად იკავებენ კაცები, მაგალითად თვითმფრინავში, როცა ქალი და კაცი გვერდ-გვერდ სხედენ, კაცი ფართოვდება თავის სავარძელში, ქალი პატარავდება. დიახ, ერთი მხრივ ჩვენი პროექტი პაროდიაა, მაგრამ თან ვითხოვთ იმას, რომ ყველას თანაბარი სივრცე ჰქონდეს. სცენაზე იქნება ეს თუ სამყაროში. მამაკაცისგან ეს დიდ დათმობას მოითხოვს, ქალისგან კი წინ გადადგმული ნაბიჯია. ზოგჯერ ვფიქრობ, რომ შექსპირმა სიკვდილს გადამარჩინაო, ამბობთ თქვენი მონოსპექტაკლის დასაწყისში. შექსპირი და გენდერის ალქიმია. ასე ეწოდება ამ მონოსპექტაკლს, რომელიც რამდენიმე დღის წინ პრაღაშიც წარმოადგინეთ და ჩვენ მოგვეცა მისი ნახვის საშუალება. სანამ საუბარს გავაგზავნებდეთ, მოდით ერთად ვნახოთ მცირე ნაწყვეტი ამ სპექტაკლიდან, რომელიც თქვენეული რომეოს შესახებაც გვიქმნის შთაბეჭდილებას. Sometimes I think that Shakespeare saved my life. I fell in love with Shakespeare when I was just 19 years old. It was a time when I needed that bigger conversation in order to express what my own family was not willing to discuss. Lots of tragedies. I looked to Shakespeare to explore the theme. You know, if you take two Stradivarius violins and place them in opposite corners of the room and pluck the A string of one, the A string of the other one will start to vibrate in sympathy. That's how humans are. Our bodies are like tuning forks, and the more that we let love ring through us, the more healing we experience. Just running the language of Romeo and Juliet through my body opens and strengthens my heart. He jests at scars that never felt a wound. It's soft. What light through yonder window breaks? It is the east, and Juliet is the sun. Arise, fair sun, and kill the envious moon, who is already sick and pale with grief that thou, her maid, art far more fair than she. Be not her maid, for she is envious. Her vestal livery is but sick and green, and none but fools do wear it. Cast it off. It is my lady. Oh, it is my love. Oh, that she knew she were. She speaks. Yes, she says nothing. What of that? To you, when you... როცა ამ ძალიან ცნობილ არქეტიპულ როლებს თამაშობთ, შექსპირის მამაკაცებს და თან უკვე ძალიან მდიდარი 10 წლეულების გამოცდილება გაქვთ, როგორია თქვენი განცდა, რომ მამაკაცის როლს თამაშობთ და ეს გარკვეული გენდერული თავგადასავალია, თუ უკვე იმდენად გათავისებული გაქვთ ეს როლები, რომ ისინი თქვენთვის ბუნებრივია და მაგალითად რომეო უბრალოდ რომეოა. Romeo is just a Romeo. ახლა ჩემთვის რომეოს განსახიერება უფრო კომფორტულია ვიდრე ჯულიეტასი. რატომ? უწინ სპექტაკლს ხსნიდი აივნის სცენით და მთელ სცენას მე ვთამაშობდი, რომეოსაც და ჯულიეტასაც. მინდოდა დამიმტკიცებინა, რომ ყოველ 10 წამში შემეძლო გენდერის შეცვლა და ამაში დახელოვნების მართლაც საკმაოდ მაღალ დონეს მივაღწია. ამიტომ გადავწყვიტე, რომ ეს სცენა საერთოდ ამომეღო სპექტაკლიდან. წარმოდგენის მიზანი არ იყო იმის ჩვენება, რომ ვთქვათ, არაჩვეულებრივად შემეძლო სხვადასხვა როლის თამაში. ამ ტექსტიდან სხვა რამის ჩვენება მინდოდა ჩემი სხეულით მისეული მასკულინობის გაგება. ჩემთვის ეს იყო საინტერესო. ამასთან ჯულიეტა 13 წლის გოგონა, ამე კი საკმაოდ ანდროგინული ვარ. სრულყოფილი ჯულიეტას შესრულებას უფრო მაღალი სტანდარტი სჭირდება, ჩემი აზრით. დღეს არ მეგულება სხვა მსახიობი ქალი რომეოს როლს რომ ასრულებდეს. და ეს მომწონს. რომეო სულ პირველი როლი იყო, რომელიც ჩემთვის შევარჩიე. დიდი ხნის წინ სხვა პროექტი მქონდა. წითელცხვირად ჯამბაზების დასში ვმუშაობდი და რომეოს და ჯულიეტას სიყვარულის ამბავი გადავიტანე ჩემს პიესაში, რომელსაც ჯამბაზები ასრულებდნენ. იდეა უცვლელი იყო, უმანკო სიყვარული სახიფათო სამყაროში. ვიჯექი და ველოდებოდი პასუხს, მომცემდნენ თუ არა დაფინანსებას იმ პიესის დასადგმელად.
თან ველოდებოდი და თან ვაგრძელებდი ტექსტზე მუშაობას და ძალიან შემიყვარდა ეს პოეზია. დაფინანსება არ მომცეს, სხვათა შორის დაფინანსების პრობლემა დღესაც მწვავეა ჩვენთვის. მიუხედავად მთელი წარმატებისა და აღიარებისა, რომელიც ჩვენს შექსპირის ქალთა დასს ერგო წილად. მაგრამ იმ დროისთვის უკვე გადაწყვეტილი მქონდა მთელი პიესის დადგმა ქალების დასში. მინდოდა რომეო მეთამაშა და ამ გზით მეჩვენებინა ის სიყვარული, რომელსაც ქალების მიმართ განვიცდი. როგორ შევძლებდი რომანტიკულობას, როგორ შევძლებდი ყოფილიყავი იდეალური შეყვარებული. და ჩემთვის ისიც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს პიესა თვითმკვლელობით მთავრდება, რადგან თვითმკვლელობის თემა ჩემი ოჯახის ისტორიასაც მჭიდროდ უკავშირდება. როცა პიესაში ვამბობ შექსპირმა სიკვდილს გადამარჩინა მეთქი, ეს მოხდა იმით, რომ მან მომცა სიტყვები საკუთარი თავის გამოსახატად და მომცა აუდიტორია, რომელიც ჩემი პერსონის სხვა განზომილებებსაც ხედავდა, ჩემი ოჯახისგან განსხვავებით. იმ პერიოდში ჩემს ოჯახს არაფრის მოსმენა არ სურდა იმაზე, რომ ოჯახში ლესბოსელი ჰყავდათ. მე პირველი ვიყავი ჩემი ოჯახისთვის და ეს სახიფათო იყო, მაგრამ თეატრმა მომცა საშუალება მეფიქრა სიყვარულზე, ურთიერთობაზე და ეს ჩემთვის დიდი საჩუქარი იყო. რომეო მცირე თეატრში ვითამაშე და სპექტაკლმა ანშლაგით ჩაიარა. ყველა ბილეთი გაიყიდა. ამ წარმატებამ გვიბიძგა ოტელოს დადგმისკენ, შემდეგ ჰამლეტი, შემდეგ რიჩარდ მესამის. და მალე ჩვენს წრეებში ძალიან პოპულარულები გავხდით. ლოს-ანჯელესში ყოველთვის შეგეძლოთ გენახათ მხოლოდ ქალების მულტიკულტურული დასის მიერ არაჩვეულებრივად შესრულებული შექსპირი. და თან ამას ძველ ყაიდაზე ვაკეთებდით. მთელი პოეზიის, სინტაქსის, მთელი პიესების გამოყენებით. ეს არ იყო კონცეპტუალური წარმოდგენები. არ ვამბობდით შემომხედეთ, მე ქალი ვარ. თავარი იყო საკუთრივ პიესა, რომელსაც უბრალოდ ქალი თამაშობდა. მონოსპექტაკლში, რომელიც ვნახეთ, შექსპირსა და მის პერსონაჟებს მეტად ბუნებრივად და ლოგიკურად უკავშირებთ დღევანდელობას, თუ თქვენს პირად ბიოგრაფიას. როცა რომეო და ჯულიეტაზე საუბრობთ, გამოკვეთავთ მამა კაპულეტის ფიგურას, რომელშიც განსხეულებულია პატრიარქალური ძალაუფლება, თუ წესრიგი. და სვამთ დღევანდელობისთვისაც ძალიან მწვავე კითხვას. ვისწავლეთ კი ჩვენ შვილების მოსმენა. ამდენი დროის, ამდენი საუკუნის შემდეგ. შეგვიძლია ვნახოთ ეს ნაწყვეტი. After so many centuries, let's just watch that video. Juliet's father, Capulet, tells her that she must marry the wealthy County Paris. Hang, beg, starve, die in the streets! For by my soul I'll ne'er acknowledge thee, nor what is mine shall never do thee good. Trust to it, bethink you, I'll not be forsworn. Her mother says, talk not to me, for I'll not speak a word. Do as thou wilt, for I have done with thee. But Juliet loves Romeo and makes her own choice. Like Icarus, they crash to the ground, their wings melted by the heat of the hatred all around them. At the end of the play, both Juliet and Romeo commit suicide. Some would have us believe that those two children's souls will be condemned to hell forever for that final act. But I just can't believe that. What does the story teach us? Has the community learned to listen to its children? სამყარო არ შეცვლილა და შექსპირი დღესაც ისევე აქტუალურია, როგორც მისავე ეპოქაში. Surprisingly so. You know, on Facebook there's a secret group. დიახ, რაც უნდა გასაკვირი იყოს, 2 კვირის წინ Facebook-ის ამერიკელმა მომხმარებლებმა გახსნეს საიდუმლო ჯგუფი, სადაც პრეზიდენტად დონალდ ტრამპის არჩევის შემდეგ მილიონობით ადამიანი ყვება თავის ამბავს, რასობრივად შერეულ ოჯახებზე, ერთი და იმავე სქესის ადამიანებს შორის სიყვარულზე და სიძულვილის დანაშაულებზე, რომლებმაც ჩვენი ქვეყანა მოიცვა ამ ბოლო 2 კვირაში. ჩემს მეგობარს ფილადელფიაში მცხოვრებ გეი აქტივისტს ხელში აუფეთქდა წერილი. უამრავი მაგალითის მოტანა შემიძლია. შეიძლება რომ შექსპირის პიესების ყურებამ რამე შეცვალოს. დიახ, ჩემი აზრით შეიძლება. შესაძლოა ოჯახის წევრებთან სადილობისას შენთვის შეუძლებელი იყოს გარკვეულ თემებზე ლაპარაკი, მაგრამ თეატრში თუ მოხვალთ ერთად, იქნებ ამის შემდეგ შეძლოთ საუბრის დაწყება. რასობრივ სიძულვილზე სალაპარაკოთ ოდნავ დისტანცირებულ ოტელოს გამოიყენებ. სიყვარულში მხარდაჭერის არქონის გამო ბავშვების თვითმკვლელობაზე სალაპარაკოთ ოდნავ დისტანცირებულ ჯულიეტას. თავისთავად შეკითხვა შეუძლია თუ არა თეატრს დახმარების გაწევა ამ თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანი მგონია. Juliet for the suicide of children. Whose love is not supported. I think it's an important question whether theater can help. Your work, you're very complex. თქვენი შემოქმედება ძალიან კომპლექსურია და ლოგიკურია, რომ ის აკადემიური, თეორიული პერსპექტივებიდანაც გამხდარა ანალიზის საგანი.
თქვენს დასზე საუბრისას არაერთი მკვლევარი მიმართავს ფემინისტურ თეორიაში ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მოაზროვნის, ჯუდით ბატლერის გენდერის პერფორმატიულობის კონცეფციას. წერენ, რომ თქვენ სცენაზე პირდაპირი და პრინციპად ქცეული ფორმით წარმოაჩენთ იმ გარემოებას, რაზეც ბატლერი ლაპარაკობს, რომ გენდერი თავისთავადაა პერფორმანსი, რომ ჩვენ კულტურის, საზოგადოების წიაღში ვსწავლობთ ჩვენს გენდერულ როლებს და მათ მუდმივად ყველა სიტუაციაში ვთამაშობთ. თუმცა ფემინიზმი, როგორც ფილოსოფია, ძალიან მდიდარია და სხვა უამრავ მიმართულებასაც მოიცავს. გარკვეული თვალსაზრისით, თქვენი შემოქმედება შესაძლოა პრობლემურიც იყოს. არიან ფემინისტები, განსხვავების ფემინისტები, რომლებიც თანასწორობის იდეასაც ეწინააღმდეგებიან. თუ პატრიარქალურ სამყაროში ვცხოვრობთ, მაშინ ქალის კაცთან გათანასწორება სწორედ პატრიარქალურ, მასკულინისტურ სტრუქტურებში ასიმილაციას ნიშნავს. ეს ფემინისტები სრულიად განსხვავებული, ქალური სიმბოლური წესრიგის შექმნის სურვილით გამოდიან. რას აძლევს ქალებს ამ ხშირად ძალაუფლებას დახარბებული, პატრიარქალური ფიგურების როლების შესრულება? Well, I don't know about that. It's not the only role the actresses play. არ ვიცი, მსახიობი ქალები მხოლოდ ამ როლებს არ ასრულებენ. მათ მდიდარი მრავალფეროვანი კარიერა აქვთ. კინემატოგრაფში, თეატრში, სარეკლამო რგოლებში. ჩვენს დასშიც ქალებს ცხადია ქალების როლების შესრულებაც უწევთ. საკმარისია თქვა არ მინდა ჰამლეტის შესრულება, მინდა ოფელია ვითამაშო და მორჩა. არ ვარ დარწმუნებული, რომ სცენაზე როლის შესრულება ქალებს მასკულინურს გახდის. მე ის ვიცი, რომ ქალებს ბავშვობიდან ხშირად ეუბნებიან, რომ ჩუმად უნდა იყვნენ, არი აქტიურონ. ჩვენს წარმოდგენებს ბევრი ძალიან ჭკვიანი ფემინისტი ნახულობს. მოდის ბევრი კაცი, რომლებიც ბოლოს გვეუბნებიან, არაჩვეულებრივი სპექტაკლი იყო 5 წუთში, სულ დამავიწყდა გენდერი და უბრალოდ ვუყურებდი საუკეთესო ჰამლეტს, რომელიც კი ოდესმე მქონდა ნანახიო. სწორედ ესაა ჩემთვის წარმატება. სცენაზე როლის თამაში ვერ შეგვცვლის, როგორც ინდივიდს, მაგრამ აზროვნებაში გეხმარება. Playing of a role to change who you are in terms of your chemistry, but it can change your mind. ცნობილია, რომ ამგვარი გენდერული ექსპერიმენტები თეატრის ისტორიის განუყოფელი ნაწილია. ჰამლეტის როლი ასობით დიდ მსახიობ ქალს აქვს შესრულებული. მაგალითად, სარა ბერნარდს. Charlotte Cushman was the greatest actress in the world, the most highly paid actress in the world in the 1800s. ბევრს აღარ ახსოვს შარლოტ კუშმანი, უდიდესი მსახიობი, მე-19 საუკუნის ყველაზე მაღალ შემოსავლიანი მსახიობი ქალი. ის თამაშობდა მაკბეთს, რომეოს, ყველაფერს და თამაშობდა უკეთ, ვიდრე მისი რომელიმე თანამედროვე მსახიობი მამაკაცი. ამის გამო დიდი აღიარებაც ჰქონდა, მაგრამ როცა გარდაიცვალა, მისი არსებობა ყველას დაავიწყდა, რადგან ასე უფრო იოლი იყო. სხვათა შორის შექსპირის კანონიკური ტრადიციის მწერლების 8 კანდიდატს შორის 2 ქალია. ზუსტი დასტური არ გვაქვს, რომ ეს პიესები William Shakespeare-მა დაწერა. William Shakespeare actually wrote the plays. არის თეორიები მისი სექსუალობის შესახებაც. ვარაუდები, რომ მაგალითად სონეტების ნაწილი მამაკაცებს ეძღვნება. დიახ, და ეს ყველაფერი გაცილებით გასაგები გახდება თუ ჩავთვლით, რომ ეს სონეტები ქალის დაწერილია, რომ ისინი მერი სიდნიმ დაწერა. ამდენად ასე რომ ვისხდეთ და ვამბობდეთ მისი ერთი კაცის ნაწარმოებებიო, ესეც კი პრობლემურია, რადგან ეს საკითხიც იდუმალებითაა მოცული. კიდევ ერთი ნაწყვეტი გვინდა ვაჩვენოთ მაყურებელს თქვენი მონოპიესიდან, სადაც რიჩარდ მესამეზე ლაპარაკობთ და მისი მონოლოგიდან ნაწყვეტსაც კითხულობთ. ეს არის ძალაუფლებას დახარბებული პერსონაჟი, რომელიც მიზნის მისაღწევად სექსუალობასაც იყენებს და ამაზე რეფლექსია ძალიან მწვავე და თანამედროვე თემატიკას ირეკლავს. When I played Richard III, I could embody the war-torn soul of a man shaken ill by his fortune. I can lurch along his path and feel his situation a bit. He wants to take the Queen's 13-year-old daughter into his bed because he feels that he might profit well from the union. Compassion is not his thing. Power is. Look, what is done cannot be now amended. Men shall deal unadvisedly sometimes, which after hours gives leisure to repent. If I did take the kingdom from your sons to make amends, I'll give it to your daughter. If I have killed the issue of your womb to quicken your increase, I will beget mine issue of your blood upon your daughter. Again shall you be mother to a king, and all the ruins of distressful times repaired with double riches of content. What? We have many goodly days to see. Do you see parallels when you portray Richard III? როცა ამ როლს განასახიერებთ, ჩაწვდებით რიჩარდ მესამის ფსიქიკას, мотивაციას, რით არის ის თქვენთვის მწვავე და აქტუალური დღეს?
processes globally. Yes, it's horrific. რა თქმა უნდა აქტუალურია სამწუხაროდ. ჩვენს ახალ მომავალ პრეზიდენტთანაც შეიძლება პარალელების დანახვა. ისიც საშინელი ქალთმოძულია იქნებ სექსუალური მოძალადეც. ზოგადად სუვერენი ნიშნავს კანონზე მაღლა მდგომს. ესაა ამ ცნების შინაარსი. სიფხიზლე ყველა ეპოქაში, ყველა კონტექსტში გვმართებს. ისტორია არ უნდა დაგვავიწყდეს და როცა საჭიროა უნდა ჩავერიოთ, უნდა ვთქვათ, რომ ის არ არის ჩვენი პრეზიდენტი და რომ ჩვენ სათქმელს ყოველთვის ვიტყვით. You, as we mentioned already, make very specific intersections between your. როგორც უკვე ვთქვით, მონოპიესაში საუბრობთ თქვენს ბიოგრაფიაზეც, ცხოვრებისეულ გამოცდილებაზე და ძალიან გულახდილად გვიყვებით, როდის დაიწყეთ ბიჭივით მოქცევა და რატომ მოხდა ეს. Acting as a boy and why that was. We can show this segment now. Why did I first start pretending that I was a boy? My mother married again. My stepfather was a drunken, violent ex-Marine, an Irishman, a tyrant king. I tell my mother directly that he's no good, but she was hell-bent on self-destruction. He began to beat and molest us. And I began to copy my brother's moves, his clothing, his stance, in order to build a super-defiant defense against the crazy man. My job was to polish his boots. We had to make our beds tightly enough to bounce a coin, or we were whipped with a belt. I loved the quiet kinship I found with my brother, the steel-strong bond we made of inspecting our wounds together in the bathroom mirror. We gazed into each other's eyes in silent respect. And then shortly after that. ამის შემდეგ მალე მოდის სცენა, როცა იხსენებთ, როგორ გადავიდა თქვენი ოჯახი საცხოვრებლად კანარის კუნძულებზე, ფრანკოს პერიოდში, ფაშისტური დიქტატურის ხანაში, მასკულინისტურ, კონსერვატიულ სივრცეში. იხსენებთ ერთ საღამოს გამართულ საკარნავალო ღამესაც, როცა დედამ მამაკაცის ტანსაცმელი ჩაიცვა და მართალია ცოტა ხნით, მაგრამ მაინც მოიპოვა თავისუფლება. Liberty, if ephemeral, but liberty for just one evening. Playing the female role in life is fraught with precarious balances. I'll never forget the evening my mother dressed as a man for Carnival night. Women were not allowed to go out and have fun, but she drew on a fake mustache, put a pillow on her belly to disguise the shape of her breasts, pulled on a hat, walked out to the bar in the square, ordered a drink, and began to sing. Un payaso de feria seré, bailando siempre sin fin, dando vueltas de amor viviré, siempre al lado de ti. No sé ni dónde vas, ni dónde me llevarás. Si tú me quisieras lo mismo que yo, pero somos marionetas bailando sin fin en las cuerdas del amor, en las cuerdas del amor, rom, pom, pom, pom. So dressing up as a man even. მამაკაცა თავის მოჩვენებას თავისუფლება მოაქვს ქალებისთვის, თუნდაც ეფემერული, მაგრამ მაინც. ამ მაგალითებით ამის თქმა გსურთ. Is liberating then in your experience. Yes, in my experience, in my mother's experience. ჩემთვის ნამდვილად იყო თავისუფლების მომტანი, მაგრამ არა დედა ჩემისთვის. ამას პიესაშიც ვამბობ. როცა ჩემმა მამინაცვალმა გაიგო, როგორ მოიქცა დედა იმ საღამოს, ისეთი ძლიერი სილა გააწნა, რომ კუთხეში მიანარცხა. მაგრამ ამან წარმატება მომიტანა. თუმცა მომავალში რა იქნება, არ ვიცი. ზეძულულის დანაშაულების ამ ახალი ტალღის ფონზე. კიდევ რამდენ ახალ თავდასხმას მოვესწრებით, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია გქონდეს შესაძლებლობა სცენაზე არ განასახიერებდე მხოლოდ მსხვერპლს, ქალს. შემდეგ უკვე შენზეა დამოკიდებული რა სიზამ, როგორ ემოციას, რა აზრებს, რა ძალაუფლებას, როგორ სინანულს ჩააქსოვ ამაში. ეს საოცრად საინტერესოა. ხომ არ გონიათ, რომ ამით გარკვეულწილად აძლიერებთ სტერეოტიპებს, რომ კაცი ძლიერი და გამარჯვებულია, ქალი კი სუსტი და მსხვერპლი. თუნდაც შექსპირის პერსონაჟების გალერეაში რამდენი სისუსტე, შიში გვხვდება მამაკაც პერსონაჟებს შორის. ჰამლეტის და მამის აჩრდილის გახსენებაც საკმარისია. შექსპირს ბევრი ფსიქოლოგიისა და ფსიქოანალიზის გაჩენის წინასწარმეტყველებასაც კი მიაწერს გრძელი და სიღრმისეული მონოლოგებით. პატრიარქალური წესრიგი კაცისთვისაც რთულია. მან მუდმივად უნდა შეასრულოს დომინანტური როლი, რაც პრაქტიკულად შეუძლებელია. ამ როლის სათანადოდ ვერ შესრულება კი შიშებსა და ეჭვებს აღზრავს.
დიახ, ასია. და თუ ისინი თავიანთ სქესთან დაკავშირებულ მოლოდინს აკმაყოფილებენ, კარგავენ ადამიანურობის დიდ ნაწილს. ამიტომაც ამბობენ ხოლმე ჩემზე, რომ უკეთესი რომეო ვარ, უკეთესი იაგო, ან უკეთესი რიჩარდ მესამე. რადგან მე შემიძლია ისინი უფრო ადამიანურები გავხადო. დაუფარავად ვაჩვენო მათი სუსტი მხარეები. მამაკაცი მსახიობი შესაძლოა არ წავიდეს ასეთ სიღრმეებში და გაუჭირდეს პერსონაჟის სუსტი, მსხვერპლი, ტრაუმული განზომილებების ჩვენება. I want to move on a little bit towards more, this is very political, what you do with gender and cross-gender experience, but ის, რასაც თქვენ გენდერთან მიმართებით აკეთებთ, პოლიტიკური განაცხადია, ძალაუფლების სტრუქტურებისთვის გაგზავნილი გამოწვევა. მაგრამ თქვენი მონოპიესა სხვა კუთხითაც არის მწვავედ პოლიტიკური. ერთმანეთთან აკავშირებთ შექსპირს, თქვენი და თქვენი ოჯახის ბიოგრაფიასა და მე-20 საუკუნის უდიდეს, შემზარავ ტრაგედიას, ჰოლოკოსტს. თავად შექსპირიც ცხადია, ღრმად პოლიტიკური ავტორია. ის წერს ძალაუფლებაზე, ომებზე, პოლიტიკაზე. შემთხვევითი არ არის ის, რომ ბერტოლტ ბრეხტი თავის თეატრალურ კონცეფციასა და გაუცხოების თეატრზე მუშაობის პროცესში ყურადღებით სწავლობდა ელისაბედის ეპოქის თეატრს. Bertolt Brecht was studying Elizabethan theater, as I'm sure you know, just to get a better sense of his alienation. თქვენს მონოპიესაში ცენტრალურ ფიგურად ერთგვარ ჰამლეტისეულ აჩრდილად იკვეთება მამა თქვენი, რომლის შთამბეჭდავი და ტრაგიკული ისტორიის შესახებაც თქვენ უკვე ზრდასრულ ასაკში შეიტყვეთ. შექსპირი აქაც დაგეხმარათ. გადმოგეცათ მამა თქვენის ისტორია, რომელიც მე-20 საუკუნის ტრაგედიით არის დაღდასმული. History, personal history, which can be generalized into the history of the 20th century, pretty much European tragedies. This man's life reflects it all. So my father, Hans Max Joachim Wolpe, დიახ, მამაჩემს ჰანს მაქს იოახიმ უოლპეს სავარაუდოდ კიდევ ყავს ნათესავები ევროპაში. იქნება ამ გადაცემასაც გამოეხმაუროს ვინმე. მაგრამ სიცოცხლეში მას მთელი ოჯახი დაუხოცეს ნაცისტებმა. ჩემი ნათესავები ნაცისტებს გაექცნენ და ბერლინიდან ჯერ პარიზში გადასახლდნენ, შემდეგ ბელგიაში. მაგრამ მამაჩემის გარდა მაინც ვერავინ გადარჩა. მე 4 წლის ვიყავი, როცა მამამ თავი მოიკლა. ამდენად მას ფაქტობრივად არც კი ვიცნობდი. როცა ვენეციელ ვაჭარზე დავიწყე მუშაობა, მინდოდა მაქსიმალურად ავთენტური დრამატურგიისთვის მიმეღწია. ჩავაღმავებოდი ჩემს საკუთარ ანტისემიტიზმს. ანტისემიტიზმს, რომელიც კათოლიკებების აღზრდის შედეგი იყო. 10 წლის წინ მამაჩემის გენეალოგიური ხედი შევისწავლე და ჩემთვის სრულიად მოულოდნელად გავიგე, რომ ჩემი წინაპრები საუკუნეების განმავლობაში რაბინები ყოფილან. მე საერთოდ არაფერი ვიცოდი მამაჩემის ოჯახზე. მას მიხასიათებდნენ ემოციურ კაცად, რომელმაც ერთ დღეს ადგა და თავი მოიკლა, მორჩა და გათავდა. ამაზე აღარ უნდა გვეფიქრა, მაგრამ მე ვფიქრობ ამაზე. ნაცისტების წინააღმდეგ ბრძოლაში მამა თქვენის ჩართულობაზე შეიტყვეთ ძალიან შთამბეჭდავი ფაქტები. his heroics, that he was celebrated in Time magazine, that he was დიახ, რაც მეც ვიკვლევდი, მით უფრო საოცარი და შთამბეჭდავი ამბები მესმოდა. გავიგე, რომ თავის დროზე მამაზე წერდა ჟურნალი Time, ბევრ გაზეთთან ერთად. რომის საფრანგეთის ქალაქ კალეში ებრძოდა ნაცისტებს. ასობით გერმანელი ჰყავდა ტყვედ ჩაგდებული, ასობით მოგულრი, მაგრამ შემდეგ მისი ცხოვრების ეპილოგსაც ჩავუღრმავდი. ისევე როგორც შექსპირის ჰენრი მეხუთის ეპილოგს. საბოლოო ანგარიშით, რას ნიშნავს მთელი ეს სიმამაცე, ბრძოლა, ეგრეთ წოდებული კურაჟი. შენს გულს რა მოსდის ამასობაში, როცა საიმისოთ, რომ სამყარო უკეთესი გახადო, უნდა მოკლა ეს გერმანელი ბიჭი. შემდეგ ის გერმანელი ბიჭი და კარგი ბოლოს დავუშვათ 300 გერმანელი ბიჭი გყავს მოკვლული და მე უკეთ გრძნობ ახლა თავს. არც ჰამლეტი, არც ჰენრი მეხუთი, არც შაილოკი არ გრძნობენ თავს უკეთ შურისძიების აქტების შემდეგ. ჩემი აზრით, პიესებში ეს მესიჯი ძალიან მკაფიო და ნათქვამი, მაგრამ იმის გამო, რომ მათი დადგმა, ინტერპრეტაცია ხშირად სანახაობაში, შოუში იკარგება, ჰენრი მეხუთეში ხაზგასმულია ხოლმე სამხედრო ძალა და სიმამაცე, ეპილოგის მოსმენა ხშირად გვავიწყდება. მათ ამით ვერაფერი მიიღეს. you forget to listen to the epilogue, that it won them nothing. კიდევ ერთი ნაწყვეტი შეგვიძლია ვნახოთ, სადაც სწორედ ამ თემებზე საუბრობთ. I can imagine my father watching all of those dutiful Jews putting their suitcases down and boarding the death trains silently, never to return. I can imagine one man trying as courageously as he can to stand for justice, for some kind of retribution for millions of murdered Jews. In the play, the Christians taunt Shylock mercilessly, mocking his pain, until finally Shylock erupts, and he vows to take the pound of flesh that he is legally owed by cutting out the heart of Antonio. Why? What's that good for to bait fish with all? If it will feed nothing else, it will feed my revenge. He hath disgraced me and hindered me 500,000, laughed at my losses, mocked at my gains, scorned
my nation, thwarted my bargains, cooled my friends, heated mine enemies, and what's the reason? I am a Jew. Hath not a Jew eyes? Hath not a Jew hands, organs, dimensions, affections, passions, fed with the same food, hurt with the same weapons, subject to the same diseases, healed by the same means, warmed and cooled by the same winter and summer as a Christian is? If you prick us, do we not bleed? If you tickle us, do we not laugh? If you poison us, do we not die? And if you wrong us, shall we not revenge? If we are like you in the rest, we shall resemble you in that. და მაინც მონოპიესის ბოლოს სწორედ შურისძიების აქტით მოტანილ სიცარიელეზე საუბრობთ. რამდენიმე დღის წინ პრაღის პინკასის სინაგოგა მოვინახულე. მანამდე არასოდეს ყოფილ ვარ სინაგოგაში, რადგან მე ებრაელად არ გავუზრდივართ. მე ებრაელი ვარ, ასე ვფიქრობ, თუმცა ებრაელად დედის მხრიდან ხდები. დედა ჩემი კი ქრისტიანი იყო, მამა ჩემი იყო ებრაელი, მაგრამ ამას ჩემთვის მნიშვნელობა არ აქვს. ჩემს მშობლებზია ლაპარაკი და მე მინდა მივიღო პასუხი კითხვაზე, რატომ გაანადგურეს ისინი ასე დაუნდობლად ამ ტრულ სამყაროში. ძალიან კარგი ჭკვიანი ადამიანები. პიესაში შაილოკსაც ანადგურებენ და მისი ეს მონოლოგი მართლაც საინტერესოა. ბევრს ის სენტიმენტალურ მონოლოგად მიაჩნია თავის მოსაწყლებად, მე ებრაელი ვარ, მაგრამ არა, ესაა 5 გრძელი წინადადება, რომლითაც ის გვეუბნება. ეს თუ ასია, მაშინ ამას ესა და ეს მოუყვება, ამას თუ გამიკეთებ, მეც იმას ვეგიზამ. ოღონდ შენზე უკეთესად. მაგრამ ამ ყველაფერს კარგი არაფერი მოაქვს. არც დღეს იქნება ეს ისრაელ-პალესტინის კონფლიქტი. ამერიკის შეერთებული შტატები თუ მთელი მსოფლიო, სადაც ანტისემიტიზმი კვლავ აღმავლობას განიცდის. საბოლოო ანგარიშით ნელსონ მანდელას პრინციპები უნდა გავითავისოთ. სიყვარული, სხვისი გაგება, ძალადობაზე უარის თქმა. მაგრამ ესაა ურთულესი გზა. ქანქარა ახლა უკან მოექანება და დიდი სიფხიზლე გვმართებს. შესაძლოა ზოგჯერ ისიც ავიწყდება, რომ ჰოლოკოსტი მთელი თავისი შემზარავობით სულ რამდენიმე 10 წლეულის წინ იყო და არა საუკუნეების წინ. არც ისე შორეულ წარსულში. დიახ, ზუსტად ასია. ლისა უოლპე, უღრმესი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. ძალიან ვისიამოვნე, ეს ჩემთვის პატივია. ლისა უოლპე იყო ჩვენი სტუმარი, მსახიობი, რეჟისორი, აქტივისტი. თქვენ უყურებდით გადაცემა ინტერვიუს, რომელიც რადიო თავისუფლების და საზოგადოებრივი მაუწყებლის ერთობლივი პროექტია. ჩვენი გადაცემის ჩანაწერის ხილვა შეგიძლიათ რადიო თავისუფლების და საზოგადოებრივი მაუწყებლის ვებსაიტებზე. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, დროებით გემშვიდობებით.